მოგესალმებით, გადაცემა ქალების ნარატივს ვიწყებთ, კარაბს მედლენში ვიმყოფებით. ეს არის კლინიკა, რომელიც არაერთ მიმართულებას აერთიანებს და მათ შორის ბოლო დროინდელ აღიარებებს შორის არის საერთაშორისო აკრედიტაცია, ამერიკის საერთაშორისო აკრედიტაცია, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა ის ხარისხი, რასაც აქ მოსულ მომხმარებელს ახვედრებენ. უფრო ვწლად კლინიკის საქმიანობის შესახებ და მათ შორის ამ წარმატების შესახებ საუბარს კომპანიის დირექტორთან, ნინო კუდალაძესთან ვაგრძელებთ, რომელიც ჩვენ ერთად იმყოფება. ნინო, მოგესალმებით, მადლობა უპირველესად მასპინძლობისთვის. ძალიან დიდი მადლობა პირველში მოსვლისთვის, იმიტომ რომ ძალიან მიხარია, რომ მიწევს რაღაც ამ ამპლუაში თქვენთვის გამასპინძლება, უჩვეულოა ამ გარემოში ასეთი ფორმით ჩაწერა, უფრო სამუშაო სივრცეს არის აქ აღვრება მიჩვეული, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა. ასე უფრო კარგად ხედავს მომხმარებელი. ძალიან სასიამოვნოა და კიდევ უფრო მიხარია, რომ ძალიან საინტერესო თემით ვართ შეკრებილები და გვიწევს საუბარი სწორედ ამერიკულ აკრედიტაციაზე და ცოტა ამაყებიც ვართ ამასთან დაკავშირებით. იყოთ. დავიწყოთ ამ თემით. ამერიკის საერთაშორისო აკრედიტაცია რა მიღწევა ეს კლინიკისთვის და რას ნიშნავს? მათ შორის პაციენტებისთვის რას ადასტურებს, რაც ყველაზე მთავარია? ხუთი თვე მემზადებოდით ამისთვის, საკმაოდ საინტერესო და რთული პროცესი გავიარეთ. ამ პროცესში ჩართული იყო აბსოლუტურად ყველა თანამშრომელი, კლინიკის 165 თანამშრომელი, რომელიც აქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობდა იმისთვის, რომ ამ წარმატებისთვის მიგვეღწია. ეს წარმატება არ არის მნიშვნელოვანი მხოლოდ კონკრეტული ერთი კლინიკისთვის. ეს წარმატება არის ზოგადად ჯანდაცვის სფეროში მიღწეული წარმატება, იმიტომ რომ ვთვლით, რომ რაც უფრო მეტი კლინიკა იქნება ამერიკული სტანდარტების მიხედვით ასოცირებული, ქვეყანაში კიდევ უფრო გაიზრდება ჯანდაცვის ხარისხი, რაც თავის მხრივ შეუწყობს ხელს, რომ პაციენტი იყოს კმაყოფილი, იყოს უფრო უზრუნველყოფილი, უფრო სამედიცინო სერვისები იყოს მაღალ დონეზე აყვანილი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თავად აკრედიტაციის ნაწილზე კი ვიტყოდი, რომ თვითონ AACI აკრედიტაცია ამერიკული, რომელიც არის, ეს ითვლება ხუთეულში შედის, ეს არის ერთ-ერთი ძალიან მაღალი სტანდარტის მქონე აკრედიტაცია. ჩვენ ძალიან გვეამაყება, რომ დღეს უკვე შემოსასვლელში ალბათ შეამჩნევდით, ძალიან დიდი გერბი არის დაკიდული და სერტიფიკატიც ოფიციალურად უკვე გადმოგვეცა. ეს მოიცავს რას? ეს არ არის მხოლოდ კონკრეტულად რაღაც ერთი მიმართულება, ეს არის კლინიკური მიმართულება, ეს არის კომერციული მიმართულება, მენეჯმენტის ნაწილი, ლიდერშიპი, ანუ მართვის ნაწილი, ეს არის ხარისხი და უმთავრესი, ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, დრო, რასაც დაუთმო აკრედიტაციამ, იყო პაციენტთა უსაფრთხოება და მომსახურების მაღალი ხარისხი. თავის მხრივ, ეს ამერიკული აკრედიტაცია აერთიანებს ISO სტანდარტსაც, რომელიც ხას უსვამს კიდევ ერთხელ თავად ხარისხის მენეჯმენტის ნაწილს და ალბათ აღსანიშნავია ისიც, თუ რა ქულით აიღებ აკრედიტაციას. ერთია, რომ გადალახო მინიმალური ზღვარი და მეორეა მიაღწიო უმაღლეს, ასე ვთქვათ, ციფრებს და ჩვენ ძალიან გვეამაყება, რომ ISO-ს ნაწილში 100-დან 100-ვე ქულა ავიღეთ, ხოლო ხარისხის ნაწილში გამსვლელი იყო, წარმოიდგინეთ, 50-60 ქულა და ჩვენ 94 ქულიანი მაჩვენებელი დავდეთ, რაც რეალურად ძალიან მიამაყება, კი, და ძალიან დიდი მადლობა მინდა გულწრფელად გადაუხადო თქვენი დახმარებით. ახლა უბრალოდ საშუალება მაქვს და ყველა თანამშრომელს, რომელიც გულწრფელად ძალიან დაუღალავად შრომობდა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად, ადმინისტრაციასთან ერთად ყოფილიყო და თავისი ცირედი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეეტანა ამ წარმატებაში. ბატონო, პროცესი იქნება და ძალიან შრომატევადი. დაახლოებით როგორ მიმდინარეობდა მოსამზადებელი პროცესი კლინიკაში, რა პერიოდს გაგრძელდა და რამდენად შრომატევადი იყო ეს? კი, მოგიყვებით ამის შესახებ. ზოგადად პროცესი ესე არის, რომ ჩამოდის ამერიკული დელეგაცია, რომელიც აკვირდება კლინიკაში მიმდინარე პროცესებს, შემდეგ გვიგზავნის მათ რეკომენდაციებს, თუ რა უნდა დანერგოს კლინიკამ იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიოს და გახდეს ღირსი აკრედიტაციის, და შემდეგ გვაქვს გარკვეული ვადა იმისთვის, რომ დაინერგოს ეს პროცესები. ჩვენ ცოტა ამბიციურად მიუტეკით ამ ამბავს და 5 თვის განმავლობაში ვიმუშავეთ და 5 თვის შემდეგ მოვიწვიეთ ხელმეორედ უკვე შემოწმებაზე გუნდი.
დილის 9 საათიდან საღამოს 9 საათამდე 3 დღის განმავლობაში 5 წარმომადგენელი კლინიკაში აკურდებოდა დამოუკიდებლად ყველა პროცესს. ამ ადამიანებს ჰქონდათ უფლება, რომ მაგალითად კომუნიკაციაში შესულიყვნენ ნებისმიერ პაციენტთან ან ნებისმიერ თანამშრომელთან. აკურდებოდნენ ყველა პროცესს, როგორ ხდებოდა პაციენტის რეგისტრაცია, პაციენტის საოპერაციოში გადაყვანა. აბსოლუტურად ყველა დეტალში იყვნენ ჩართულები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთის მხრივ, რომ დოკუმენტურად აქვს სწორად მოგვარებული ყველა პროცესი და მეორეა, როგორ არის პროცესები გამართული სწორედ იმ დოკუმენტაციის მიხედვით, რაც რეალურად გაქვს დაწერილი. ამიტომ ამისთვის შეიქმნა, არ ვიცი, უამრავი ეთიკური კომიტეტი, უამრავი კომიტეტები, სადაც გაწერილი იყო ყველა პროცედურა, ყველა პროცესი და შემდეგ ერთი იყო გაწერა ამ პროცესების და შემდეგ იყო პროცედურა უკვე, რომ ჩასულიყო ყველა თანამშრომლამდე ეს ინფორმაცია და ერთგვარად დამეთანხმებით, ახლა მარტივი არ არის, როცა 25 წლის განმავლობაში მიჩვეულები ვართ და სიტყვაზე ერთი და იგივე მიზნით ვაკეთებთ რაღაც გარკვეულ საქმეს, ხო? ამ დროს გიწევს და იძულებული ხდები, რომ შეცვალო შენი ყოველდღიური ცხოვრება, რადგან მოერგო ამერიკულ აკრედიტაციას. ამიტომ ამ ადამიანებმა თვისებებიც კი შეცვალეს, ერთმანეთთან დამოკიდებულება, პროცესები შეცვალეს. ძალიან საინტერესო პროცესს მოგიყვებით ერთ-ერთს მაგალითად. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის სპეციალური გაიდლაინი არსებობს, რომლის თანახმადაც მაგალითად საოპერაციოში პაციენტი როდესაც შედის, გუნდი, რომელიც ჩართულია პროცესში, ეს იქნება ანესთეზიოლოგი, ქირურგი და ასე შემდეგ, ყველა დგას ამ პაციენტის გარშემო, ესალმება, აცნობს თავის თავს. კი, და ეუბნება, რომ ეხლა მე თქვენ გაგიკეთებთ ამ პროცედურას, მე ვარ თქვენი ანესთეზიოლოგი და დაგაძინებთ. და ეს იყო ერთგვარად ძალიან საინტერესო პროცესი და ამ ადამიანებს თავიდან ცოტა გაუკვირდათ და გაუჭირდათ კიდევაც ამაში ადაპტაცია, მაგრამ შემდეგ უკვე ეს ყველაფერი ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი გახდა და ასეა ბევრი საინტერესო პროცესია, იმიტომ რომ პაციენტთა უსაფრთხოება არის უმნიშვნელოვანესი ამ სტანდარტის და ზოგადად ამ აკრედიტაციის და ჩვენც ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად მოურგებოდით ამ პროცესს. აჰა, კი ბატონო, რომ შევაჯამოთ, ახლა თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კარაქს მედლაინი საქართველოში ამერიკული ეს თქო სტანდარტებით ოპერირებს და ამერიკო მომსახურება სერვის აწყვის მომხმარებელს. ნამდვილად და ძალიან გვეამაყება ყველა ადამიანს ამით. კი ბატონო, კარაქს მედლაინის თავდაპირველი მიმართულებები იყო პლასტიკური და რეკონსტრუქციული, ეს თქო ქირურგია, თუმცა ძალიან ფართო ახლა იმ სერვისების ჩამონათვალი და მიმართულებების, რომელსაც აერთიანებს და სთავაზობს პაციენტებს. მინდა ამაზეც ვთქვათ რამდენიმე სიტყვით, რა არის ის სერვისები, რომელსაც სთავაზობს კლინიკა და ვინ არიან ეს პროფესიონალები, ვინც პაციენტების ჯანმრთელობას ეს. აი ეხლა მაგალითად ერთად ზოგადი ქირურგიისა და მამოლოგიის განყოფილების სართულზე ვიმყოფებით, ბატონი ირაკლი კოხრეიძის კაბინეტის წინ. ზოგადი ქირურგებიც არიან ჩვენთან, ბატონი დავით ელგანდაშვილი და ოთარ კეპულაძე, სხვათა შორის ეს განყოფილება და მერაბ კილაძის სახელობის გახლავთ, რომელიც ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი წამყვანი ქირურგი გახლდათ და ნუ ალბათ მისი სახელი ყოველთვის დარჩება ჩვენს კლინიკაში და მისი პიროვნება რაღაც წარმოუდგენელ პროფესიონალად. კი, გეთანხმებით, თავის დროზე მხოლოდ პლასტიკური ქირურგიით იყო ცნობილი ჩვენი კლინიკა, თუმცა წლების განმავლობაში მოთხოვნიდან გამომდინარე და დარგების განვითარებიდან გამომდინარე დაემატა ინვიტროს მიმართულება, რომელსაც ქალბატონი მანანა ქოჩიაშვილი ხელმძღვანელობს, საოფისე გინეკოლოგია ქალბატონი მადონა ჯუღელი, ალბათ იცნობთ მას და აჭირდება ჩემი წარდგენა. პლასტიკურ ქირურგიაში ბატონი ალექსანდრე კალანტაროვი ძალიან აქტიურად არის ჩართული. გინეკოლოგიაში ბატონი რამაზ ჩარეკიშვილი, რომელიც ენდოსკოპიურ ქირურგიაში მუშაობს, ტრავმატოლოგები, რომლებიც ასევე აქტიურად მუშაობენ და ბატონი ნიკა თევდორაშვილი გახლავთ ჩვენი წამყვანი ტრავმატოლოგი. ასე რომ, რა ვიცი, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც გულწრფელად ქმნიან იმ სტანდარტს და იმ ხარის, რომელსაც უპირველესად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის ჯანდაცვის განვითარებისთვის, იმიტომ რომ ეს ადამიანები მუდამ მზად არიან, რომ თავადაც ისწავლონ მიუხედავად მათ მიერ გავლილი ძალიან ხანგრძლივი სამუშაო პროცესისა და სულ სურვილი აქვთ, რომ დანერგონ ქვეყანაში რაღაც ახალი და ჩვენ ჩვენის მხრივ ყოველთვის ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ, რომ რაღაცა ჩვენი სიტყვა ვთქვათ, რაღაც ახალი ნიშა დავამკვიდროთ ქვეყანაში და თუნდაც სტიმული მივცეთ სხვა კლინიკებსაც, რომ იგივე მიმართულებით განვითარდნენ და მგონია, რომ ეს მხოლოდ კარგია კიდევ და კიდევ იმისთვის, რომ ქვეყანაში დარგი მაქსიმალურად განვითარდეს და პაციენტებს უფრო მრავალფეროვანი და ხარისხიანი მომსახურების მიღება შეეძლოთ. კი ბატონო, 25 წლიანი ოპერირების ფონზე ხედავთ, ძალიან ეს ძალიან რთულ გზას გაივლი და კლინიკა ამ მიღწევებამდე.
Tarat spazm tavaria patient abis irt gulimom khmare blabis raudenuba. Rogor miyaktsiat koni shepasabit am den irt gulimom khmare bels imst adusta im eskot print print stromelit akhla aks Arabs Midlines. Ragza iqo es. Did da albat arastros gamorchoda Arabs Midline zalyan gasakutrebuli marketinguli aktivobit da shegvizliat amamadu tvkat rom is irt guli patsientebi romlebit tslebia klinikastan ertat zogi albat gaizarda kidevats zalyan irtgulad dadian klinikashi. Ეს ერთგვარად ალბათ ექიმების დამსახურებაც არის, რა თქმა უნდა, და მათი პროფესიონალიზმის და მეორე იმ გუნდის, იმ თანამშრომლების და იმ გარემოსი, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენს კლინიკაში პაციენტებს ხვდებათ და დამეთანხმებით, რომ ხშირად ყოფილა კომენტარი, როცა პაციენტს უთქვამს, რომ იცით რა შეგრძნება მოქვს, რომ ვარ სახლში. და ეს არის ჩვენთვის ყველაზე დიდი, არ ვიცი, ამაზე უკეთესი რა შეიძლება, რომ პაციენტმა გითხრას და თითოეული ადამიანი არის ამ პროცესში ჩართული, თუნდაც რეგისტრატურიდან იწყება, ხომ, ყველაფერი. პირველი ადამიანები, ვისაც შეხება აქვთ, ასე ვთქვათ, პაციენტებს არიან რეგისტრატორები. ისედაც დათრგუნულ გარემოში, როცა ოპერაციაზე მოდის ადამიანი, ემოციები ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ნეგატიური, ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ისეთი გარემო შეექმნას ამ ხალხს, რომ ცოტა მაინც შეუმსუბუქოთ ის სტრესი და რაც მთავარია, საბოლოო ჯამში მკურნალობის მაღალი ხარისხის ფონზე ამ ადამიანებს ერთგვარად გაბუმჯობესოთ ცხოვრების ხარისხი. ამიტომ კი ძალიან გვიხარია, რომ ეს ადამიანები ერთგულად აგერ უკვე 26 წელია ჩვენთან ერთად მოდიან და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კიდევ უფრო აქტიურად განვითარდებით, განავითარებთ სხვადასხვა მიმართულებებს, სხვადასხვა დარგებს და იქნებიან, რა ვიცი, ახალი გუნდის წევრები, რომლებიც ჩათვლიან, ასე ვთქვათ, თავს, რომ ჩვენს კლინიკაში მოვიდნენ და გააგრძელონ მათი მოღვაწეობა, ეს ჩვენთვის მხოლოდ სასიხარულო იქნება. მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ, რომ Arabs Midline-ის მომსახურება მხოლოდ ადგილობრივ პაციენტებზე არ ვრცელდება და სამედიცინო ტურიზმშიც აქტიურად არის კლინიკა ჩართული. ამ მიმართულებით რამდენად მაღალია მომართვიანობა და რა არის ის სერვისები, რითაც, ასე ვთქვათ, აკვირვებს და სთავაზობს და აჩვენებს მოთხოვნას საერთაშორისო ბაზარზე Arabs Midline-ის მომსახურებებთან დაკავშირებით. სხვათაშორის გარკვეულმა მიმდინარე მოვლენებმა ზოგადად მსოფლიოში ხელი შეუწყო საქართველოს მიმართულებით ტურისტული ნაწილის განვითარებას სამედიცინო ტურიზმის მხრივ. განსაკუთრებით მაინც ალბათ უფრო გამოყოფთ პლასტიკურ ქირურგიას და ინვიტროს მიმართულებას და ესთეტიკურ ნაწილს, როდესაც პაციენტები სტუმრობენ ქვეყანას. რატომ? იმიტომ, რომ ხარისხი მომსახურების არის საკმაოდ მაღალი და ფასები არის შედარებით უფრო ბიუჯეტური და მათთვის მისაღები თან ქვეყანა არის ზოგადად მგონია ისეთი კარგი და ანუ ხელშეწყობა აქვს ერთის მხრივ, რომ ტურიზმის ნაწილში შეუძლიათ ჩამოვიდნენ, ქვეყანა დაათვარიელონ, ისიამოვნონ და თან გაიკეთონ გარკვეულად სერვისები, რომელიც ნამდვილად მაღალი ხარისხით შეიძლება რომ შესრულდეს. ასე რომ კი, პლასტიკური ქირურგია არის ალბათ პირველ ადგილზე, შემდეგ ინვიტრო განაყოფიერება და შემდეგ ესთეტიკური მიმართულებები, ანუ სახის მოვლა და აპარატურული თერაპია. რომელი ქვეყნების, ასე ვთქვათ, პაციენტები ჭარბობენ ძირითადად და ზოგადად კლინიკის მომსახურებებიდან რა წილი უჭირავს სწორედ სამედიცინო ტურიზმს, როგორ ნაწილდება ეს? ქვეყნები განსაკუთრებით აქტუალური გახდა ბოლო პერიოდში: ისრაელი, ჩინეთი, არაბეთის ქვეყნები, გაერთიანებული საემიროები და ჩვენი მეზობელი ქვეყნები, როგორიც არის, ვთქვათ, ყაზახეთი და ასე შემდეგ. რაც შეეხება ფინანსურ თემას, ამ ნაწილში ძალიან მისაღებია ფინანსურის მხრივ, იმიტომ რომ ძალიან ხელმისაწვდომი ფასებია და ეს მათ ძალიან აინტერესებთ. ჩვენი კლინიკის ნაწილში თუ ვიმშელებთ კონკრეტულად, დაახლოებით ალბათ ამ ეტაპზე ჯერ მხოლოდ 20-25%-ია საერთაშორისო პაციენტებისა, რომლებიც, ვთქვათ, გარკვეულწილად მომსახურებას იღებენ ჩვენს კლინიკაში. ძალიან ბევრია ქართველი ემიგრანტი, რომელიც ჩამოდის და ჩვენ ქვეყანაში იკეთებს გარკვეულ მომსახურებას და შემდეგ ბრუნდება იმ ქვეყანაში, სადაც მოღვაწეობს, მაგრამ ძირითადად ალბათ მაინც უცხო ქვეყნების ნაწილში გამოყოფთ სწორედ იმ ქვეყნებს, რომელიც თავიდან დავასახელე. რა პოტენციალი აქვს თქვენ შეფასებით ქვეყანას სწორედ სამედიცინო ტურიზმის მიმართულებით? როგორ ხედავთ პერსპექტივებს, მათ შორის უშუალოდ Arabs Midline-ის ჭრილში, საქმიანობის ჭრილში? ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და მე მგონია, რომ ეხლა ნამდვილად არის ქვეყანაში დრო იმისა, რომ ჩავანაცვლოთ ზოგზოგიერთი ჩვენი მეზობელი
მთელი ქვეყანა გარკვეული მიზეზების გამო და ვთვლი რომ ჩვენ ქვეყანას ნამდვილად შესწევს იმისი პოტენციალი ჩვენი ექიმებიდან, ჩვენი პროფესიონალებიდან, ჩვენი კლინიკებიდან გამომდინარე და ფასებიდან გამომდინარე რომ ნამდვილად კონკურენცია გაუწიოს მეზობელ ქვეყნებს და მგონია რომ ეხლა აქტუალური დროა ამისთვის და შესაბამისად ესეთი ფორმის აკრედიტაციები, ასეთი ფორმის აღიარებები კიდევ უფრო ხელს შეუწყობს საქართველოში კლინიკებს, რომ მოიზიდონ საზღვარგარეთიდან პაციენტები, რომ მათ მაქსიმალურად ჩაიტარონ გარკვეული სერვისები ქვეყანაში. კი ბატონო, თქვენს პროფესიულ გზაზეც მინდა ვისაუბროთ, როდის დაუკავშირეთ თქვენი საქმე ცხოვრება კარაბს მედლაინს და რა იყო იქამდე, სანამ იქნებოდა კარაბს მედლაინი? მე არ ვარ განათლებით ექიმი. სულ რაღაც ალბათ 3-4 თვის წინ გავაკეთე ეხლა ხარისხი და დავიცავი ეგრეთ წოდებული PhD-ის ხარისხი ლონდონში, თუმცა სამედიცინო მენეჯმენტის მიმართულებით, თუმცა ხანდახან ვხუმრობ ხოლმე, რომ საოპერაციოში შესვლის ამბიციაც გამიჩნდება მალე თქო, იმიტომ რომ 15 წელია უკვე ამ სფეროში ვმუშაობ, რაც თავის მხრივ მგონია, რომ ძალიან დიდი გამოცდილების მომტანი პერიოდი იყო ჩემს ცხოვრებაში. მოვხვდი ოჯახური ბიზნესიდან ამ რეალობაში, ჩემი სურვილის საწინააღმდეგოდ, არ მქონდა ნამდვილად დაგეგმილი, თუმცა გაამართლა. არ არის მარტივი პროცესი და ზოგადად საკმაოდ რთული დარგია. მით უმეტეს მე ვთვლი, რომ ექიმობა ეს არის პრივილეგია, რომელიც ადამიანს ცხოვრებაში ენიჭება. ყველა ადამიანს არ შეუძლია გახდეს ექიმი და აბსოლუტურად აი გულწრფელად ვაფასებ იმ შრომას, რასაც ეს ადამიანები 24 საათის განმავლობაში აკეთებენ და მე, რომელსაც არ მქონდა მოწოდება და ექიმობის, ძალიან რთული იყო თავიდან ადაპტაცია ამ გარემოში და ხანდახან მიფიქრია კიდევაც, რომ ღირს კი ის ემოცია, ის ენერგია, რაც ყოველდღიურ საქმიანობაში, ვთქვათ, სამსახურში იხარჯება, მაგრამ შემდეგ, როდესაც უყურებ, არ ვიცი, საოპერაციოდან გამოსული პაციენტის წარმატებულ შედეგს, მშობელს, რომელსაც თვალზე ცრემლი აქვს, რომელსაც 5 წლის განმავლობაში არ ყავდა შვილი და ვთქვათ, არის ორსულად, არ ვიცი, ქიმიოთერაპიის შემდეგ განკურნებულ პაციენტს, რომელმაც დაამარცხა მძიმე სენი და უბრალოდ ეს ადამიანი რომ მოდის და როგი ხდის მადლობას, ეს არის ხოლმე ის ემოცია, რომელიც საბოლოო ჯამში გაძლევს ძალას, რომ ნამდვილად გააგრძელო ის საქმე, რასაც აკეთებ და მარტო კი, თუმცა არ მგონია რომ მარტო მე ამ ყველაფერს შევძლებდი. ჩემს გარშემო არიან ადამიანები, რომელსაც ყოველთვის მინდა რომ ყოველდღიურ რეჟიმში უთრა უდიდესი მადლობა, იმიტომ რომ მათი გვერდში დგომის გარეშე ალბათ წარმოუდგენელი იქნებოდა ეს ყველაფერი. თან ჩვენ 2012 წლიდან უკვე ვიანის კორპორაციის გუნდის წევრები ვართ და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტიც, იმიტომ რომ ძლიერი კორპორაცია ქმნის სტაბილურობის განცდას და ქვეყანაში, სადაც გარკვეულწილად ირღვევა სტაბილურობა, ძალიან მნიშვნელოვანია, როცა შენ გაქვს საშუალება, რომ მშვიდად და სტაბილურად გააგრძელო შენი საქმიანობა. ამიტომ ძლიერი კორპორაციის გუნდის წევრობაც ერთგვარი პრივილეგია ჩვენს შემთხვევაში და ამ მხრივაც ძალიან ვთვლი რომ გაგვიმართლა. ასე რომ, რა ვიცი, ძალიან საინტერესო სფეროა, ძალიან საინტერესო ყოველდღიური ცხოვრება. ასე რომ არ ვიწყენთ, მოწყენის საშუალება არ გვაქვს. დაწუნებულია. საუბრის ბოლოს მინდა გეგმებით შევაჯამოთ, რა არის უკვე შემდეგი, ასე ვთქვათ, მიზნები, რასაც ისახავთ კლინიკის ჭრილში. უახლოესი გეგმები არის ის, რომ ველოდებით ამერიკული აკრედიტაციის პრეზიდენტს, რომელიც ჩამოვა საქართველოში და ოფიციალურ საღამოზე გადმოგვცემს კიდევ ერთხელ სიგელს. ეს იქნება უახლოესი გეგმა, რომელიც სულ რამდენიმე დღეში განხორციელდება. დანარჩენი დარგის მხრივ რაც შეეხება, არ ვაპირებთ გაჩერებას. აქტიურად გვინდა რომ განვითარდეთ, წინ წავიდეთ, ხელი შეუწყოთ ახალგაზრდა ექიმების განვითარებას, მათ საზღვარგარეთ წასვლას და სწავლებას, რომ ისევ დაბრუნდნენ ეს ადამიანები ქვეყანაში და თავისი ცოდნა მოახმარონ თავის ქვეყანას და თავის საზოგადოებას. ხოლო სხვა მიმართულებით მგონია რომ ყველაზე მთავარი არის რომ შვიდობა იყოს და დანარჩენი დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი კლინიკა, ჩვენი გუნდი, ჩვენი ექიმები მაქსიმალურს გააკეთებენ იმისთვის რომ მაღალი ხარისხის მომსახურება დავდოთ. და ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა ამ აკრედიტაციამ და მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა.
ძალიან დიდი მადლობა მას პიცლობისთვის. წარმატებები კლინიკას და მოვიკითხოთ ხოლმე მსიახლეებს და ბიზნესს. უღრმესი მადლობა ჩვენთვის სხვადასხვა ეთერში. პატივია ეს და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გესტუმრეთ. ნინო კუტალაძე, კარაფის მედლაინის დირექტორი იყო ჩვენთან ერთად რამდენიმე წუთში ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ვაგრძელებთ გადაცემას კარაფის მედლაინში და ამჯერად საუბრობთ ქალთა ჯანმრთელობაზე. ამ და სხვა საინტერესო თემებზე სასაუბროდ ჩვენთან ერთად არის გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი, საერთაშორისო ტრენერი, მედიცინის დოქტორი, საქართველოს კოლპოსკოპიის ფედერაციის პრეზიდენტი და კარაფის მედლაინის საოფისე გინეკოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მადონა ჯუღელი. მოგესალმებით მადონა და მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. სანამ მნიშვნელოვან თემებზე ვისაუბრებთ, რაც კარაფის მედლაინის ჭრილში აქვს ფუფუნება, რომ მომხმარებელმა მიიღოს პაციენტებმა ეს სერვისები, მინდა თქვენს ბოლოდროინდელ საქმიან მიღწევებზეც ვისაუბროთ. რა არის ის სიახლეები, რაც თქვენს პროფესიულ გზაზე გაქვთ ახლა? მადლობა პირიქით, იმიტომ რომ თქვენი გადაცემა ჩემთვის შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ექსპერტული გადაცემა, სადაც ჩემი მონაწილეობაც თავისებური პატარა გამოცდაც არის, ისე რომ პირიქით მადლობელი ვარ რომ მე ამერჩიეთ. რაც ეხება, რაც ეხება ჩემ ახალ ინოვაციებს, ეს არ არის ახალი, ეს არის რეალურად ის გზა, რომელიც მე გავიარე ცხოვრებაში და უბრალოდ კიდევ ერთხელ დავიდასტურე იმით, რომ შეიძლება უფრო მაღალ საფეხურზე კიდევ ახვიდე. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის განათლებაზე ალაპარაკი. გინეკოლოგიური ენდოკრინოლოგიის advanced კურსი, რომელმაც მოიცვა გინეკოლოგიური ენდოკრინოლოგიის ის მიღწევები, რომელიც დღეს შეიძლება ითქვას ქალის ჯანმრთელობის ერთ-ერთი მნიშვნელოვან ასპექტად იქცა, იმიტომ რომ ქალი როგორც ასეთი არ არის მარტო გინეკოლოგიური პრობლემების მატარებელი, აქ გაერთიანებული არის ენდოკრინოლოგია, იმიტომ ყოველივე ეს ამ ჭრილში დანახი პრობლემა შეიძლება უფრო მარტივად ითქვას, რომ უფრო ადვილად ხდება მისი გადაწყვეტა და შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად ჰოლისტიკური მიდგომა პრობლემისადმი, რომელიც დღევანდელ დღეს არაერთ ქალს აწუხებს. შესაბამისად ამ გამოცდის აღიარება რომ გამოცდა ჩავაბარე, კიდევ ერთხელ დაჯერებული ხარ იმას, რომ შენ შეგიძლია შეთავაზოთ შენი ცოდნა და ამ ცოდნით მიაღწიო იმას, რომ ეს პაციენტი შენგან მიდის უკვე დიაგნოსტირებული, სწორი დიაგნოზით და რა თქმა უნდა მკურნალობაც მისცემ შესაბამისია. კაპიტანმა დანა, რა არის ის სერვისები, რასაც უშუალოდ თქვენი დეპარტამენტის ჭრილში სთავაზობს კარაფის მედლაინი, როგორც დიღომში, ასევე ბაკის ფილიალში პაციენტებს, მინდა ამ სერვისებზე ვისაუბროთ. როგორც ასეთი, დიდი ხანია ჩემ განყოფილებას დავარქვი გინეკოლოგიური საოფისე გინეკოლოგია. რატო საოფისე? იმიტომ რომ პაციენტი რომ მოდის შენთან, მას ფაქტობრივად უყურებ როგორც პიროვნებას, რომელსაც უკვე სტრესი აქვს, როდესაც მოდი შენთან და მას უნდა შესთავაზო ის შესაძლებლობები, ის ახალი მიღწევები, რომელსაც იმ ამბულატორიულ ადგილას ერთ დღეში შეგიძლია ჩაუტარო. ანუ არ ჭირდება მას კლინიკაში გაჩერება, არ ჭირდება ხშირად ღრმა, როგორც ასეთი ანესთეზია და ფაქტობრივად ერთ დღეში შენ მას აძლევ იმ ინფორმაციას და ამავდროულად იმ შესაძლებლობას და მკურნალობას, როგორც ასეთი მას იმ დღეს ესჭირდება. ამ ყოველივე იმას კიდევ მინდა დავამატო, რომ თან გათანამედროვდა თუნდაც ის მკურნალობის მეთოდები. როგორც ასეთი საოფისე ჰისტეროსკოპია. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ჰისტეროსკოპია, პაციენტი ამას აღჭიროებს და რა თქმა უნდა მოსვლას, კლინიკაში დაყოლებას, ანესთეზიას, რა თქმა უნდა აქ უკვე ცოტა მეტად ინვაზიური პროცესიც არსებობდა, ნუ პროცესია თქმა უნდა ეს და, მაგრამ აი ჩვენ საოფისე გინეკოლოგიას ამას უფრო გამარტივებულია. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ დიდ ჰისტეროსკოპიას, რეზექტოსკოპიას თავისი ნიშა არ აქვს, რა თქმა უნდა. ეს დიდი ოპერაციული, ანუ ოპერაციული ჩარევაა, მაგრამ იმ შესაძლებლობას, რომელსაც საოფისე გინეკოლოგია თავაზობს, საკმაოდ დიდი მოცულობა აქვს. ასევე, როგორც ასეთი, აქ კიდევ ლაპარაკობ ქალის მდგომარეობა იკვლება არა იმით, რომ მარტო რაღაც ესეთი მარტივი ესეთი პროცესი გამოკლება, ეს კი ნაცხი მაგალითად, ან თუნდაც პაპ ტესტი, არამედ
აქაც ჰოლისტიკური მიდგომა დაწყებული PCR დიაგნოსტიკით, ანუ ნაცხის PCR დიაგნოსტიკით. ჩვენ ვაკეთებთ საჭმოსო სყელის სრულ კვლევას, ეს არის სპექტრული გამოსახულებითი კოლპოსკოპია, რომელიც შეიძლება ითქვას ეს არის ხელოვნური ინტელექტი და როდესაც შეიძლება სუბიექტური მეთოდი გაამყარო ობიექტური მეთოდით. ანუ როგორც კომპიუტერული დიაგნოსტიკა და ფაქტურად თვითონ კომპიუტერი სვავს დიაგნოზს და შენ როგორც ექიმი ამას უყურებ, აბალანსებ და აჯამებ. ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, აქ უკვე ლაპარაკია იმუნოჰისტოქიმიაზე, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად პათოლოგია ხო და მორფოლოგიური დიაგნოსტიკა. აღმოჩნდა, რომ მორფოლოგიაც არ არის ოქროს სტანდარტი და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია იმუნოჰისტოქიმიური კვლევით დავედასტუროთ დიაგნოზი. ეს უკვე კიდევ ერთი მაღალი ნიშა იმისი, რომ საოფისე გინეკოლოგიაში ჩვენ შეგვიძლია ეს თემა ასევე გაამყარო მისი დიაგნოზი. რაც შეეხება მინდა ვთქვა რეაბილიტაციურ გინეკოლოგიაზე. ანუ თქვენ ახსენეთ შეიძლება თქოს ესთეტიკური გინეკოლოგია. ესთეტიკური მე უფრო ვიტყვი რეაბილიტაციური. ანუ როდესაც ჩვენ ამავდროულად გვაქვს პრობლემა, რომელსაც ხშირად ქალი არ აღიარებს, შეიძლება ეს არის სექსუალური დისფუნქციები და აი ამ ჭრილში შეფასებული ქალის პრობლემა. შეიძლება ეს იყოს როგორც გითხარით რეაბილიტაცია, ცირე მენჯის, ფსკერის, კუნთების რეაბილიტაცია, რომელსაც აი ხა დღეს თქვენ მკითხეთ სადვიყავი. დიახ, ეს იყო ცირე მენჯის ფსკერის, ანუ ცირე მენჯის კუნთების პრობლემა, რომელიც ხშირად შეიძლება ითქვას, რომ იწვევს სულ სხვა კლინიკურ ნიშნებს, მაგალითად წელის ტკივილს, ან მაგალითად სქესობრივ დისფუნქციას, ან შეუძლებლობას თუნდაც მივაღწიოთ ორგაზმს. და აქ არის ელემენტარულად ავიღოთ მცირე მენჯის კუნთების სპაზმი. და თუ ამას სწორად დასვამ დიაგნოზ, ფაქტობრივად ქალი შეიძლება ერთ კვირაში, ორ კვირაში სპეციალური ისეთი, ეს არის ვარჯიშებით, ეს არის მოსადონებელი ვარჯიშები, უფრო რა თქმა უნდა ამას კვლევა ჭირდება, მოახდენ იმ იმხელა მეტამორფოზ, ანუ ფაქტობრივად შეუცვლი ქალს ცხოვრების ხარისხს და ის აბსოლუტურად კმაყოფილი მედის. ან მაგალითად ქალბატონს აქვს პრობლემა, ეს არის თუნდაც ვაგინალური სიმშრალე, ეს თუნდაც არის მაგალითად ვიზუალური, არა ესთეტიკური ვიზუალური მხარე მისი სასქესო ორგანოების. აქაც შესაძლებელია მარტივად რომ ვთქვათ, ეს ესთეტიკა, რომელსაც ჩვენ თუნდაც კოსმეტოლოგიაში ვიღებთ, ასევე შესაძლებელია, რა თქმა უნდა, დამყარებულია სამედიცინო, სამეცნიერო კვლევებზე ჩატარდეს თუნდაც პლაზმოთერაპია სხვადასხვა ტიპის ფილერებით, ესეთი აუგმენტაცია მცირე ბაგეების. ანუ შეხედეთ, ასევე ძალიან კარგი საშუალება გვაქვს, როდესაც არის მაგათაც სიმშრალე და ჩვენ არ შეგვიძლია მენოპაუზალური ჰორმონოთერაპიის დანიშვნა და ჩვენ გვაქვს იმდანად ძალიან ესეთი შემიძლია საამაყო საშუალება, ეს არის რეფრაქტერული CO2 ლაზერი მონალიზას უძახით, რომელსაც საშუალება აქვს, რომ აი ეს ვაგინალური სიმშრალე, დისკომფორტი, თუნდაც ტკივილი სქესობრივი ურთიერთობის დროს მოახდინოს ამისი გამოჯამთელება და შედეგიანობას მიღება. რა თქმა უნდა, ასევე ამ ლაზერსაც აი ხა სადაც ვიყავი, უფრო მეტი საშუალება ქონია და ეს მაგალითად თუნდაც ავიღოთ შარდის სტრესული შეუკავებლობა. როდესაც სწორად დასვამ დიაგნოზს, მე არ ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა, იმ სხვადასხვა ისეთ ღრმა ნევროლოგიურ დარღვევებზე, თუნდაც უროლოგიაში სხვადასხვა პრობლემებზე, რომელსაც ქალია, რა თქმა უნდა, უროლოგის ჩართულობა საჭიროა, მაგრამ თუ სწორად დასვამ დიაგნოზს, რეალურად არსებული შარდის სტრესული შეუკავებლობაც ამ აპარატული ტექნოლოგიებით შესაძლებელი ამისი მკურნალობა. ანუ კომპლექსური მიდგომა, ხედავთ როგორი ესეთი თემა, აიდნო საოფისე გინეკოლოგიამ რამდენი რაღაც მოიცვა. ეს არის როგორც ასეთი გინეკოლოგიური ენდოკრინოლოგია, ეს არის ასე ვთქვათ, კიბოსტინარე დაავადებების დროული და სწორი დიაგნოსტიკა, არა მარტო სუბიექტური, არამედ ობიექტური მეთოდებით, ხედავთ, აი კომპიუტერული დიაგნოსტიკა ვილაპარაკე. ასევე საოფისე ჰისტეროსკოპია, როდესაც არ არის საჭირო კლინიკაში გაჩერება დიდი ანესთეზია, თუნდაც ვირგო პაციენტებში, ანუ ქალბატონებთან, რომელსაც ჯერ არ უცხოვრიათ სქესობრივი ურთიერთობით, მაგათ იქ არის პათოლოგია, ჩვენ შეგვიძლია აბსოლუტურად მისთვის
მომავლისთვის დამზოგველად გაუკეთოთ საოფისე ჰისტეროსკოპით აი ამ პრობლემის მოგვარება. Და რა თქმა უნდა, სქესობრივი დისფუნქცია, რომელიც ასე ადვილად გასატარებელი არ არის, იმიტომ რომ ეს ჩვენი ცხოვრების ერთ-ერთი პრობლემაა და მასაც ჩვენ შესაძლებელია, რომ სწორი მიდგომით, სწორი ინფორმაცია დავდოთ და რა თქმა უნდა, მკურნალობაც შევასრულოთ. კი ბატონო, ქალთა ჯანმრთელობის საკითხებს შეეხეთ ახლა საქართველოში. რამდენად მაღალია ცნობიერება ქალების მხრიდან ზოგადად მათ შორის იმ სერვისების აუცილებლობაზე, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რამდენად იზრდება მომართვიანობა მათი მხრიდან და რამდენად აქცევენ ყურადღებას ამ სერვისებს მათ შორის, რამდენად ცვლიან საჭიროდ, რომ ეს საკითხებია, რაც დღის წესრიგში უნდა დააყენო. ჩვენ ვიზრდებით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, თქვენი დახმარებით მასმედიას აქვს უდიდესი როლი ამაში და თუნდაც ის რომ ჩვენი განათლებაც იზრდება. მარტო ის რომ მე ექიმი ვარ დღეს დიპლომი მივიღე, რა თქმა უნდა ამით ვერ გაიზრდება ვერც შენ და ვერც საზოგადოება. ასე რომ ჩვენ უნდა ვთქვათ და ისინი ჩვენ მოყვებიან და როგორც ვიცით რომ დღევანდელ დღეს მასმედიას როგორც ასეთი ასევე სოციმედიას დიდი როლი აქვს და მე გვაქვს ასეთი პლატფორმა, რომელიც COVID-ის პერიოდში შევქმნა. კი ბატონო, ამაზე უცებ ისაუბრეთ. ეს არის ქალები და გინეკოლოგიური პრობლემები მადონა ჯუღელთან, რომელსაც ფაქტიურად უკვე 100,000 ქალბატონი ყავს გამომწერი და შესაძლებლობა აქვთ მათ ანონიმურად დაგვიწერონ თავისი პრობლემა და ჩვენ პასუხობთ. ეს არ არის მარტო მე, აქ არის გინეკოლოგების, ეს არის ენდოკრინოლოგების, ეს არის ემბრიოლოგი, ინვიტრო რეპროდუქტოლოგების ჯგუფი, ანუ ჩვენ ექსპერტები, რომელსაც აბსოლუტურად უანგაროდ ვპასუხობთ. ეს არ არის სარეკლამო პლატფორმა, სადაც არანაირი რეკლამა მანდ არ არის. ესეც თავისი თავისებურად კარგია, იმიტომ რომ ვთავაზობთ სრულად ჩვენ შესაძლებლობას, ჩვენ მენტალურ, ფსიქოლოგიურ და დროს. და მე ვფიქრობ, რომ რაღაცით ვეხმარებით. ძალიან დიდი დახმარება ეს. მათ შორის იგეგმებოდა ამ მიმართულებით აპლიკაციის ჩაშვება. ამ მიმართულებით ხომ არ არის ამის სიახლეები. ამ პლატფორმის განვითარების სხვა გზით. ჯერ მართალი ბრანდებით იყო ამ თემაზე ლაპარაკი, სწორია და ვერ შევძელი, იცით, რაღაც სავარაუდოდ უფრო დროის პრობლემა არის, მაგრამ მე მგონი ჯერჯერობით ესეც ყოფნის ჩვენ ჯგუფს. კი ბატონო, მე დავისაუბროთ უშვილობის პრობლემებზე, ქალთა რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, რა ახდენს ამ პრობლემაზე გავლენა და მათ შორის როგორია ეს თქვა შეფარდება კაცების და ქალებს შორის. ხშირად არის ხოლმე სტერეოტიპულად მაინც რომ ქალებზე კეთდება აქცენტი, რომ უშვილობა აუცილებლად ქალის ეს თქვა მიზეზით ხდება, თუმცა ეს რეალობას არ შეესაბამება. მინდა ვისაუბროთ ეს თქვა სტატისტიკურ შეფარდებაზე ქალებსა და მამაკაცებს შორის. ძალიან კაი კითხვა, იმიტომ რომ აი თუნდაც დღეს ყავდა ასეთი წვლილი და ის ცნობიერება, რომელსაც მანამდე არსებობდა, რომ ქალის პრობლემა იყო, გათანაბრდა მამაკაცის უშვილობა. ასე რომ, როდესაც ლაპარაკობთ, რომ თუ ეს 35 წლამდე გოგონას ქალბატონებს, ანუ წყილში არის სქესობრივი რეგულარული ურთიერთობის მიუხედავად უშვილო, ესე იგი არ დგება სასურველი ორსულობა, აქ ლაპარაკია უკვე პირველადე, ანუ უშვილობაზე. ეს როდესაც ლაპარაკობ 35 წლის შემდეგ, ეს არის 6 თვეველოდებით, მაგრამ პირველ რიგში აუცილებლად უნდა დავიწყოთ კვლევა მამაკაცის პრობლემის შეფასებით. იმიტომ ყველაზე მარტივია, არ ჭირდება მთელი რიგი კვლევები, მარტივად ვნახულობთ მის ბიოლოგიურ სითხეში ცვლილებებს ან არცვლილებებს და შესაბამისად აქედან მივდივართ. აი დღეს როგორც ვახსენე, იყო ჩვენთან კუწველი, რომელსაც ქალბატონს აქვს უდიდესი, აი შეიძლება ვთქვა და მთელი ესეთი ქაღალდები მისი კვლევის და მამაკაცთან აღმოჩნდა, რომ არის სერიოზული პრობლემა, საიდანაც უნდა დაგვეწყო ურთიერთობა. რა თქმა უნდა, ქალის გამოკვლევა არ არის აუცილებელი, რომ იქ ღრმა კვლევებზე იყოს ლაპარაკი, მარტივად უნდა ვთქვათ. აი პირველ რიგში შევასრულეთ მამაკაცის დიაგნოსტიკა, გავუკეთეთ სპერმოგრამა, ვხედავთ, რომ პრობლემაა, დავიწყოთ მკურნალობა, ოღონდ მე ვფიქრობ, რომ კი, გავიგეთ, რომ ჩვენ რეპროდუქტოლოგები ვართ, გინეკოლოგები ვართ, ვიცით, მაგრამ ანდროლოგის ჩართულობა აუცილებელია. ანდროლოგ-უროლოგის ჩართულობის გარეშე არ უნდა იყოს ეს კვლევა წაყვანილი. იმიტომ რომ თუნდაც ის კონსილიუმი, რომელიც ჩემი,
და მას შორის მოხდება. იქნება უფრო საფუძვლიანი და დროული ინფორმაციაც იქნება მოტანილი ჩვენამდე და პაციენტამდე. და რაც შეეხება აი თანაზის თქვი ზუსტად რომ მარტო ქალის დიაგნოსტიკა ნამდვილად არ არის და ზუსტად ქალის რეპროდუქციული ჯანმრთელობა ზუსტად ეს არის რომ მისი მენტალობა, მისი ფსიქიკა დაცულია იმით რომ მას არ უკლევენ მას მილებს რომელიც ყველაზე ერთ-ერთი კი მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ ქალბატონთან ყველაფერი თუნდაც ის რომ ოვულაცია ნორმალურია, ანტიმიულერის, ანუ ანალიზი რომელიც მის საკვერცხების ფუნქციის, ანუ რეზერვს მეტყველებს კარგია, თუ მისი ენდოკრინული სტატუსი, რომელიც ჩვეულებრივი პროფილაქტიკური კვლევების დროსაც ვაკეთებთ, სისხლის ანალიზი, რკინის პრეპარატი, რკინის პრობლემა არ გვაქვს, ანუ ის ჯანმრთელია. რატომ მივდივართ უფრო ღრმა კვლევაზე, როცა მამაკაცი ყავს აქ, რომელსაც მასა აქვს მდგომარეობა ნორმაზე მოსაყვანი, ჯერ მას მივაქციოთ ყურადღება. კი ბატონო. რა არის ხოლმე ძირითად შემთხვევაში რეპროდუქციული ჯანმრთელობის, მათ შორის უშვილობის პრობლემის მიზეზები? რამდენად არის ხოლმე ამ დროს გარემო ფაქტორების, მათ შორის ცხოვრების წესის მიზეზით ეს პრობლემა? რამდენად არის ეს რეალური? იცით როგორ არის, რამდენიმე მიზეზია ფაქტორად შემიძლია ვთქვა, ეს არის ანატომიური პრობლემები, ეს არის ენდოკრინული ცვლილებები და ნუ არის ასეთი იდიოპათიური, რომელსაც არ ვიცით დიაგნოზი. მაგრამ ახსენეთ თქვენ, ახსენეთ ცხოვრების სტილი, რა? დიახ, აი მეტაბოლური დარღვევები, როგორსაც ასეთი, ანუ როგორ ცხოვრობთ, რა ჭამთ, რომელზე ვიძინებთ, რა ფიზიკური აქტივობით ვართ დაკავებული, ან როგორ ვართ დაკავებული, ვიდავე პროპორციულია ჩემ ენდოკრინულ დარღვევებთან. ანუ მამაკაცი მაგალითად, ხო, რომელსაც ზის მთელი დღე, ეს იქნება კომპიუტერი, ეს იქნება საჭე, მანქანა, ხო? როდესაც ინაქტიური ცხოვრებით არის დაკავებული, რომელსაც რა თქმა უნდა კვების თემაზე აბსოლუტურად ალბარაკერა, ანუ მისი მეტაბოლიზმი რეალურად არის პრობლემატური. ანუ რო ვთქვათ, ასეთი დიდი ფრაზა არის, რომ რასაც ჭამთ, ის ვართ. ზუსტად ასეთი, ჩვენი ენდოკრინული მდგომარეობა განპირობებულია ჩვენი ცხოვრების წესით, იმ სოციალური თუნდაც გარემო ფაქტორებით, რომელსაც ჩვენ ვეხლებით ყოველდღე. თუნდაც სტრესი ავიღოთ, თუნდაც სტრესის ფაქტორის მოშორების შემდეგ უშვილობა, რომელიც იყო მანამდე, თუნდაც იდიოპათიური, არ ვიცით, ხო? მომხდარა, რომ ორსულობა დამდგარა. ესე რომ კითხვა კარგია და პასუხიც ეს არის, რომ შევეცადოთ, რომ იქიდან რომ ვიწყებთ, რომ რაღაცა პრეპარატებს უნიშნავთ, მოდი ჯერ ვკითხოთ, რა ცხოვრების წესით ცხოვრობს ან ერთი, ან მეორე. კი ბატონო. ორსულობის დაგეგმვაზეც მინდა კითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს და რა საფრთხეებს აცილებს ეს ქალს? ხო, პირველ რიგში დაგეგმვა ყოველთვის კარგია, ხო? იმიტომ რომ გეგმავთ და მივდივართ, რომ ორსულობის პერიოდში ქალს არ უნდა კონდეს ის პათოლოგიები, როგორც არის თუნდაც ენდოკრინული დარღვევები, არ უნდა იყოს რკინა დეფიციტი, ხო? არ უნდა იყოს ვიტამინების და მინერალების დეფიციტი. და ეს ყოველივე იმას გვაძლევს, რომ ორსულობა იყოს ფიზიოლოგიური და არ იყოს პათოლოგიური და ოდესაც ჩვენ ორსულობის პერიოდში სამწუხაროდ ვერ მკურნალობთ, თუნდაც ეს იქნება ინფექციები, ავიღოთ აქედან. აი ამ დროს ასჭიროა, რომ წინასწარ ვიცოდეთ, ხომ არ არის რამე ისეთი პრობლემა, რომელსაც ინფექცია ქვია, რომ მანამდე მკურნალობა ჩატარდეს ორივე წყვილში და მერე დაიგეგმოს ორსულობა. ანუ ყველა ორსულობა უნდა იყოს ფიზიოლოგიური. კი ბატონო, პაპილომა ვირუსის ვაქცინაციასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, რომ დაც ზარდია სტატისტიკა, თქვენ როგორ შეაფასებთ ამ პროცესს, რა საფრთხეებს არიდებს ეს ქალს? ამ მართლობით მინდა გავცეთ რჩევების. ძალიან კარგი კითხვაა. მე როგორც ასეთი დღეს ვარ ჯანმოს, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაცია, იმის ექსპერტი ვაქცინაციის ირგვლივ, პაპილომა ვირუსის ვაქცინაციის. ანუ ჩვენ ვაკეთებთ, უკვე ჩავატარეთ გადავა, ანუ როგორ გითხრათ, ტრენინგი ჩაუტარეთ ექიმებს. ეს არის 100 ექიმი ფაქტობრივად სამ თვეში. ეს იყო ჯანმოს და ევროკავშირის ხელშეწყობით და ჩვენმა ექიმებმა ასევე შეძლეს, რომ ის ინფორმაცია მიიღეს, რომ დღევანდელ დღეს რა მნიშვნელოვანია რა ვაქცინაცია, რატო უნდა ჩატარდეს. აქ იყო სრული ეპიდემიოლოგიური კვლევები, რომელიც ამ 17-18 წლებში ტარდება. ანუ 18-17 წლის ანგარიში იყო მოტანილი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ
ვაქცინის ეფექტურობაზე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეპიდემიოლოგიას, ხო? პირველ რიგში, ეპიდემიოლოგიური კვლევების საფუძველზე იყო ეს ინფორმაცია მიღებული, რა თქმა უნდა, ექიმებს რო უტარებ ტრენინგს, ექიმმა უნდა იცოდეს არა მარტო, რომ ეს კარგია, რატომ არის კარგი და რამხელა მისი ბენეფიტი, ანუ ეფექტურობა და რა არის რისკი. ყოველთვის, როდესაც პაციენტს, ანუ პაციენტის თუნდაც ბავშვს ექნება, ეს იქნება მოზარდი, მისი მშობელი, როდესაც ეუბნები, რომ ვაქცინაცია მნიშვნელოვანია, უნდა დაუდასტურო, რატო არის მნიშვნელოვანი და ასევე რა რისკებთან არის კავშირში. ხო და აი ზუსტად ამაზე მინდა ვთქვა, რომ თუ ვაქცინა ჩატარებულია 17 წლამდე, ეს არის ფაქტობრივად მოწოდება დედების, მამების, რომ 90%-ით გოგონა დაცულია საშუალო სკოლის კიბოსგან. ამაზე მეტი ინფორმაცია რა უნდა უთხრა მე მშობელს, რომ იმან ეს სწორად მიიღოს დაცვა მომავლის მისი ონკოლოგიის, იმიტომ რომ ერთ-ერთი კიბოა, რომელიც ვიცით რამ განაპირობა, ეს არის პაპილომა ვირუსი, ეს არის საშნოსნო სყელის კიბო და არა მარტო საშნოსნო სყელის კიბო. აქ ლაპარაკია ოროფარინგიალური, ანუ ცხვირხახა. როდესაც ვლაპარაკობთ გოგონებზე, აუცილებლად უნდა ვიფიქროთ ბიჭებზეც. ანუ თუ ჩვენ ორივე გოგონასაც და ბიჭსაც ჩაუტარებთ ვაქცინაციას, გოგონაც და ბიჭი დაცული იქნება, როგორც ასოს კიბოსგან, გოგონა ყელის კიბო, ულვა, საშო და ასევე ოროფარინგიალური კიბო, რომელიც ფაქტურად ბოლო წლები, ბოლო 10 წელი მოიმატა და რეალურად ფსოფლიოში საშუალო სკოლის კიბოს გაასწრო. ასე რომ, აცრა საჭირო. გავატანე მადონა, საუბრის ბოლოს მინდა შევაჯამოთ, ვთქვათ, რა გეგმები გაქვთ თქვენს პროფესიულ საქმიანობაში, ზოგადად კლინიკის ჭრილშიც საინტერესო იქნება. როგორც ასეთი რეაბილიტაციური გინეკოლოგია, მე კიდევ ამბობ, რომ მას აქვს უდიდესი ნიშა დღეს მსოფლიოში. აქ რა თქმა უნდა მარტო ჩემი ჩართულობა არ არის საჭირო, აქ საჭიროა კიდევ ქირურგიის გაერთიანება, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე მშობიერობის შემდგომი ის პრობლემები, რომელმაც რა თქმა უნდა ქირურგიას უნდა კონდეს ადგილი, მაგრამ ასევე არის არაქირურგიული, არაინვაზიური ჩართულობა, რომ ქალმა რეაბილიტაცია მოახდინოს. რეაბილიტაცია დღევანდელ დღეს შეიძლება ითქვას, რომ ეს არის მარტივი ვარჯიშებით, მაგრამ საკმაოდ დიდი შედეგებით. მცირე მენჯის ფსკერის აღდგენის ვარჯიშებია, რომელსაც პაციენტი იკეთებს სპეციალურ აპარატით, იმიტომ აპარატი აფიქსირებს მის კუნთის მუშაობას, ის სწორად აკეთებს ამ ვარჯიშს და შესაბამისად რეალურად ეს როგორც ასეთი ყოველი მშობიერობის შემდეგ, ანუ მშობიერობის შემდეგ ქალს როგორც პროტოკოლი ისე უნდა ქონდეს ეს და ნუ მას უნდა ასწავლო როგორ უნდა ივარჯიშოს, რომ შემდგომში ის ესეთი ღრმა დარღვევები, რომელსაც მერე ხასიათდება როგორც ასეთი დაწევა და შემდგომ ესე იგი შარდის შეუკავებლობები, თუნდაც შეუძლებლობას ქესობრივი ურთიერთობის, აი ეს რაღაც ყველაფერი ის ავიცნიოთ, ანუ თქვენ კარგი კითხვა დამისვით. ჩემი მომავალი გეგმა, როგორც თავიდან დავეწყე პრევენციული მედიცინა, ანუ როგორ დავიწყე, მე ფაქტობრივად დავიწყე, რომ პრევენციას ვაკეთებდით იმის, რომ საშუალო სკოლაზე არ განვითარდეს ონკოლოგია. აი პრევენცია იმის, რომ ქალს ხვალინდელი დღე ქონდეს ჯანმრთელი, როგორც სექსუალურ ჭრილში, ისევე როგორც რეპროდუქციულ ჭრილში, ასევე შესაბამისად როგორც ქალური პრობლემების თავიდან აცილების, როგორც ასეთი უროლოგიური პრობლემების. ანუ მოცულობა საკმაოდ დიდია და არ ჩერდები. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, საინტერესო ინტერვიუებისთვის და წარმატებები. დარწმუნებული ვარ, არაერთხელ შევხვდებით საინტერესო თემებზე სასაუბროთ. მადლობა კიდევ ერთხელ, მადონა ჯუღელი იყო ჩვენთან ერთად. ამით დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.